ჩავეძიოთ, რატო არ უნდათ ხოლმე სტუდიოებს ამ დროის გადაწევა და რატო ურჩევნიათ ცუდი ხარისხი იყოს, თუნდაც ამაზე 100%-ით კარგად გარკვეული არ ვარ ნამდვილად, თავს არ მოგაჩვენებთ. თუ ვინმე ტელევიზიაში მუშაობთ ან ჟურნალისტები რაღაცა ხართ და like მსგავს რაღაცაში გარკვეული ხართ, შეგიძლიათ შემისწოროთ, თუ რამე არასწორს ვამბობ. როგორც ვიცი, like ამ საეთერო დროს, როცა ყიდულობენ, გაუშვან ამა და ამ დროს ეს ანიმე, არის ეს ვარიანტი, რომ like ტელევიზიას გათვლილი აქვს წინასწარ, როგორც ვიცი, რამოდენიმე წლით ან რაღაც ყოველ შემთხვევაში გარკვეული პერიოდი დაგეგმილი აქვთ, რას აჩვენებენ, რა პროგრამებს და რა ანიმეს გაუშვებენ, ოკეი? და ანუ დროს უწესებენ სტუდიოს და სტუდიო ანიმაციისა თუ ვერ ჩაეტია ამ დროში, ანუ გადაწევა მოუწიათ, შეცვლა მოუწიათ საეთერო დროისა, ერთის მხრივ გარანტირებულად მოუწევთ, რომ სხვა რაღაცა აჩვენონ, სხვა რაღაცა გაუშვან ამ პერიოდის განმავლობაში და მეორეც, იქიდან გამომდინარე, რომ დაგეგმილი აქვთ, ოკეი? დაგეგმილი აქვთ, კაი ხანი ვეღარ მოძებნიან ამ ანიმესთვის საეთერო დროს ახალს, ოკეი? კაი, შეიძლება ერთი წელი, ორი წელი, არ ვიცი. ანუ ორივე ვარიანტში წაგებაზე მიდიან.